ნიჭიერი დაიწყება. თბილისის ქუჩებში დილიდან დადიან ნიჭიერის ლოგოთი დაბრენდილი მანქანები, რომლებიც გრანდიოზული მეგაშოუს მესამე ეპიზოდის შესახებ გახსენებთ. ეს ნიჭიერის მეათე საიუბილეო სეზონია. რას ნახავს მაყურებელი, ამას გვეტყვის ნინი ფუტკარაძე, რომელიც კურიერის ეთერს უერთდება. ნინი, გისმენთ. რუსთაველის გამზირიდან მონაწილემ თითქმის მთელი ქალაქი შემოიარეს და ახლა მარჯანიშვილის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე გადმოინაცვეს, სადაც მოქალაქეებს არაერთ საინტერესო ნომერს თავაზობენ და შეახსენებენ, რომ დღეს არის სამშაბათი, ანუ დღე, როდესაც ნიჭიერია ეთერში გადაცემა, რომელიც ბოლო სამი კვირის განმავლობაში ლიდერ პოზიციებს იკავებს როგორც სატელევიზიო, ისე სოციალურ ქსელებში. დღეს ერთ-ერთი მონაწილეც არის აქ, დოდონა, რომელსაც მაყურებელი გაიცნობს ნიჭიერის ეთერში. დღეს ვიმღერებ არეტა ფრანკლინის Change is gonna come, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სიმღერაა და ჩემი აზრით გამოხატავს აი ჩემს შინაგან მდგომარეობას ზოგადად ცხოვრებაში. ძალიან მიყვარს, რა, იმიტომ რომ ცვლილებები ყოველთვის კარგია. ზოგადად მე ქუჩის მომღერალი ვარ და აი ვისაც მოსწონს ჩემი სიმღერა ქუჩაში, ხშირად ვინც მისმენს მშვიდობის ხიდზე რომ მღერი ხოლმე, გამიხარდება და დღეს მიყურება ნიჭიერში. სანამ ნიჭიერში გამოვიდოდი, მანამდე ცვადეოვნებდი ამ პროექტს თვალყურს. დღესაც განუყოფელი ნაწილი გახდა ნიჭიერი ჩემთვის. ყველას გულშემატკივრებ აბსოლუტურად, მყავს ჩემი ფავორიტებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ არ დავასახელებ, მაგრამ მინდა რომ ყველამ გარკვეულწილად წარმატებას მიაღწიოს და ყველას ცხოვრების თანამგზავრი გახდეს პროექტი ნიჭიერი. დღეს ჩვენთან ერთად არის ნიჭიერის ერთ-ერთი ყველასთვის უსაყვარლესი ჟიურის წევრი თიკა ფაცაცია, რომელიც თავად გვეტყვის, თუ რას უნოველოდოთ დღეს ნიჭიერის მესამე ეპიზოდში. გამარჯობა, მივესალმები კურიერის მაყურებლებს. იცი რა არის მთავარი განცდა ალბათ, რაც ახლავს ნიჭიერს, არის ის, რაც ახლა ხდება მარჯანიშვილის მოედანზე, აი რაღაცა ზეიმის შეტანა ყოველდღიურობაში და ეხლა როგორი დეფიციტურია თან ზეიმის განცდის შექმნა. ამიტომ მე რასაც ახლა ვუყურე, რაც ხდება მარჯანიშვილის მოედანზე, გადმოფენილები, აივნები და ფანჯრები და რა ხდება ქალაქში, აინტერესებს ქალაქში ხდება ის, რომ დღეს 10 არის ნიჭიერი და წინა ორ ეთერზე ესე ვთქვათ ყველამ თავის ფავორიტი იპოვა, ახაც ასე იქნება. გულიც აგიჩუყდება, დაგეტირებათ კიდევაც, იამაყებთ კიდევაც, გაგიკვირდებათ, გაოცდებით, უცებ ახლა გაოცებას და გაკვირვებაზე გამახსენდა ორი კოძუვარიდან ჩამოსული ბიჭი, რომელსაც მე არ მეგონა ასეთი მოქნილობა, საერთოდ ცოცხალ ადამიანს თუ შეუძლია ისეთი სანახაობა, რომ მართლა არ ვიცი შეძლებ თუ არ ამის ყურება, საოცრებაა, მაგრამ ნუ არ უნდა გამოტოვოთ ამის ნახვა. ასევე მყავს გიგი, 6 წლის ბრბოლელი, ну რომელიც არ ვიცი ისეთ საოცრად მართავს თავის ავტომობილს, რომ ამის ნახვაც აუცილებლად მოგინდებათ. ასევე გვყავს დოდონა, რომელიც ახლა მღერის უკან. ის არის ქუჩის მუსიკოსი, ძალიან ახალგაზრდა, ცხოვრობდა ფილიპინებზე, ჩამოვიდა და ესე ვთქვათ, საოცარი ნიჭის პატრონია, ამასაც რა თქმა უნდა დღევანდელ სერიაში იხილავთ, როგორ მღერის ის, როგორ მოხიბლავს ჟიურის წევრებს, ან ვერ მოხიბლავს, არ ვიცი, ეს უნდა ნახოთ რა მოხდება უკვე საღამოს ათზე და კიდე ვინ გავიხსენო. ძალიან კარგი მოცეკავე გოგონა მყავს ერთი კიდე, რომელიც ახლა უცებ მახსენდება. მე ესე ვთქვათ, მავიწყდება ხოლმე, იმდენ მრავალფეროვანია ნიჭიერი, ძალიან ბევრი უცხოელები. უი, მარიო, ორი ცალი მარიო, არ ვიცი, მარიო და მარიოს ძმას რა ერქვა, აღარ მახსოვს, ხო ხო არ გახსოვს. ნახავთ დღეს ვიღილოთ. ხო, სასწაული სანახაობა ისიც. ასე რომ როგორც უცხოელები, ისე ქართველების, ძალიან კარგი ეს სერია შესაძლებელი. ასე რომ გელოდებით ყველას. ეს ზეიმი არ უნდა გამოგჩეთ, იმიტომ რომ არის შესაძლებლობა, რომ 2 საათი დაგავიწყეთ ის ყოველდღიური პრობლემები, რომელშიც ყველა ვცხოვრობთ დღეს. დიდი მადლობა თიკა, დღეს მე კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, რომ 10 საათზე კურიერის დასრულების შემდეგ თქვენ იხილავთ ნიჭიერის მესამე ეპიზოდს. მადლობა ნინი ფუტკარაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.